ეროვნული ბანკი ბლუმბერგის სისტემაში ორი ბანკის ვაჭრობის შესახებ მონაცემებს გამოაქვეყნებს. ხშირად გვესმის, რომ ბლუმბერგის სისტემაში ორი ბანკი ახდენს კურსზე გავლენას და ამის საპასუხოდ ჩვენ ვაპირებთ გამოაქვეყნოთ ბანკების მიხედვით მათი წილი ვაჭრობაში. ამის შესახებ ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა არჩილ მესტვირიშვილმა მთავრობის ადმინისტრაციაში ჟურნალისტებს ლარის კურსთან დაკავშირებით დასმული კითხვის საპასუხოდ განაცხადა. ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებაში ყოველდღიურად უფასურდება. ამჟამად ერთი ამერიკული დოლარის ოფიციალური ღირებულება 2.68 თეთრია. ვაპირებთ ასევე გამოაქვეყნოთ ბლუმბერგში ბანკების ასე ვთქვათ მონაწილეობა, იმიტომ რომ ხშირად გვესმის, რომ რაღაც ბლუმბერგის სისტემაში ორი ბანკი რაღაც ახდენს კურსზე გავლენას და ასე შემდეგ და ამის საპასუხოდ ჩვენ ვაპირებთ დღის განმავლობაში ცოტა მოგვიანებით გამოაქვეყნოთ ბანკების მიხედვით მათი წილი ვაჭრობაში.